ხანი მცემდნენ უკვე ბოლოს და იმ მომენტში გულწრფელად რომ გითხრათ აზრიც გამიშთა რომ ნუ ალბათ დავალება არის რომ ცემაში უნდა მომკლანდა ანუ რომ თავში ესეთი ინტენსივობით დარტყმები ნიშნავს იმას რომ ნუ თავის ტვინი უნდა დაზიანდეს და თავის ტვინის დაზიანება გესმით რომ ამ შემთხვევაში არის ყველაზე მძიმე რაც შეიძლება დადგეს ნუ თუ იარაღით არ კლავენ ცემით ამეტაბზე რაც მაწუხებს ეს არის უმძიმეს ტვინის შერყევა რომელიც არ მაძლევს საშუალებას რაღაცა თუნდაც ისეთი ნომინალური აქტივობა განახორციელო მასთან ერთად მხედველობა მაქვს დაქვეითებული თვალბუდის ძვალი არის ჩამსხრეული იმდაგვარად რომ ის არასოდეს აღარ აღდგება და უკვე ტიტანის პლასტინით უჭირავს თვალის ბუდე მოდმე მეთოლყურეობის ქვეშ უნდა იყოს თვალი, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ეხლა დაქვეითებული არის ხედველობა, ტკივილები მაქვს. ეს რზე ეხლა მაქვს კვალი გაგუდვის მცდელობის და როგორც ხედავთ, რამდენიმე კვალი არის, ანუ ეს არისო ერთჯერადი რაღაცა მოჭერა ან რაღაცა მცდელობა რომ გავესწორებინი, არამედ კონკრეტული მცდელობა იყო ჩემი გაგუდვის და ნუ შეძახილიც გაფიოთ მახსოვს როდესაც გავიგე რომ მოკალი თან შეგინებით მოკალი ამის დედაც კარგად გაითავისეთ ეს 40 კილომეტრში რუსები გვითგანან აქ და თქვენ რუსების დამცველებად იკეცით რა კანონზე მოაწერეს ამათმა ხელი მე ვიდექი პირველი სკოლის მიმდებარედ, როდესაც ჩამოიწია სპეცრაზმა პირველ სკოლამდე, ახლა გაჩერება რო არის იქ, მე და ბატონი ვაჟა გაფრინდაშვილი ვიყავით ერთად. მეუბნებოდი ამ პოლიციელებს, რომ ისინი დღეს ემსახურებიან რუსულ მთავრობას, მაშინ როდესაც დგანან 40 კილომეტრში რუსული ჯარები და არავინ იცის როდის შემოვლენ საქართველოში და ჩვენ ერთად მოგვიწევს დგომა და ბრძოლა ეს იყო მთელი ჩემი მიმართვა რის შემდეგაც უმალვე დასრულებულიც არ მქონდა ჩემი ეს სიტყვები რომ გამოვარდა ეგრეთ წოდებული მორბენალთა ჯგუფი ესე ეძახიან უკვე ამათ და უკვე შემიტრიეს მათ მწყობრში და იქ დაიწყო უკვე ამ მწყობრში გათრევისას და გაყვანისას დაიწყო ჩემი ცემა გარშემოც მთელი ტერიტორია დაიკავეს აი ეს ხალხის მასშირია ხალხის ამიტომ ერთადერთი იარაღი როგორც კი შემიტრიეს მწყობრში პირველივე დარტყმები მწყობრში გატარებისას მივიღე. თავში მხვდებოდა უამრავი მოქნეული მუშტი. როდესაც მიმიყვანეს ჭიჭინაძის ქუჩის დასაწყისში, შემომესიუნენ სვავებივით ეს ეგრეთ წოდებული სპეცრაზმელები, ჩემი პირადი ნივთები, რომელიც ძალიან მოეწონათ ეთყობა წამართვეს ეგრევე. აი მოიღეს ჩემი საფული და ინახეს შიგნით ფული და ეგრევე ერთ-ერთმა სპეცრაზმელმა ჯიბეში წაიღო. ჩემი ტელეფონი წაიღეს. ამის შემდეგ შემიკრეს ხელები ზურგს უკან და ერთი 10 წუთი აყუდებული ვყავდი კედელზე ორი სპეცრაზმელით ხელები კიდევ ამ დაბმის პარალელურად კიდევ ხელები გადაგრეხილი ჰქონდა და შემდეგ დავინახე რომ ზემოდან ჭიჭინაძის ქუჩის ბოლოდან ჩამოგორდა მინივენი. როცა დამძრეს ამ მინივენისკენ, ის უკვე ჩამოსული იყო. გავიხედე და დავინახე რომ დაახლოებით 10-15 სპეცრაზმელი უკან მომყვებოდა. მანქანა რო გაჩერდა, ესენიც გაჩერდნენ და გავიგე ბრძანება კრუგი გააკეთეთო. ეს კრუგი ეგრეთ წოდებული. გააკეთდა და აი ვინც კი მომყვებოდა, ყველა დაიწყო ჩემი ცემა. ხელით, ფეხით, თავში, სხეულში, ყველგან მიერთყავდნენ გინება, შეურაცხყოფა. რას დაეთრევი აქ, რატომ მოდიხარ ამ მიტინგებზე? რა გინდა საოკუპაციო ხაზზე? შევითონ ბაევი კო უკრაინაც მომაძახეს რამდენჯერმე. და რო დასრულდა, გააღეს მანქანა და შემაგდეს ამ ფურგონში. ნუ აქ უკვე იმედი გამიჩნდა, რომ ალბათ ეს იყო ეს დასჯა და ამას მერე მანქანა წამეყვანა, თუმცა მანქანა არსად დაძრულა და არ ვიცი ალბათ ერთი 2-3 წუთიც არ იყო გასული, ნუ გაიღო მინივენის კარები
და ისევ შემოვიდა უკვერთი 3-4 ბრგე შავ ფორმაში გამოწყობილი ჯალათი. და უკვე დაიწყო მინივენში წამება. მინივენში ეს პროცესი განმეორდა 3 ჯერ. და მასვენებდნენ დაახლოებით 10-12 წუთი. მანქანაში ვიყავი მინიმუმ ალბათ 9:30 საათი 40 წუთი მაინც. იქ მცემდნენ კონკრეტულად გამიზნულად და მირტყავდნენ უკვე მხოლოდ აი ამ ხარეს, ნუ სხეულშიც ბუნებრივია მხვდებოდა, მაგრამ მიზანი აშკარად უზნობდი, რომ იყო სახის დალეწვა. მირტყავდნენ, კარგად ხედავდი, რომ ყოველას ჰქონდა სპეციალური ხელთათმანები ხელზე გაკეთებული, თავის ეს ეგრეთ წოდებული კასტეტის თავებით, რომელიც ნუ განკუთვნილი არის იმისთვის, რომ ეფექტურად დაამტრიო ძვალი და რბილი და ასე შემდეგ. ყველაზე საშინელი და ხანგრძლივი ცემა იყო უკვე მესამე და საბოლოო ჯამში მეხუთე. როდესაც უკვე აი გაგუდვის ასეთ ეპიზოდიც დაემატა. და ამ დროს აინთო სინათლე მანქანაში აი ამ თავარმა ჯალათმა. ამოიღო ტელეფონი, დაიწყო ახლო რაკურსით გადაღება, დააფიქსირა ჩემი მდგომარეობა, გავიგე ასე რომ ახლა გაუგზავნიო მასალასო. რამდენიმე წუთი იყო პაუზა და რაღაცა არ ვიცი ეთყობა, მოვიდა დამაკმაყოფილებელი პასუხი. ჩამიყვანეს მანქანიდან და გადამცეს პატრულის ჯგუფს. აბსოლუტურად განსხვავებული დამოკიდებულება დამხვდა პატრულის მხრიდან, რომელიც ძალიან შეწუხდა ჩემი მდგომარეობით და ყველაფრის გაკეთებას სცადეს, რომ როგორმე აი იმ სივრცეში მანქანაში შემსუბუქებინათ ჩემთვის ჩემი მდგომარეობა. ძალიან ჩქარობდნენ, რომ მივეყვანე, რომ ეს მომხდარიყო ჩემი გადაყვანა საავადმყოფოში. თავარი ჯალათი ვინც იყო და ვფიქრობ, რომ ის იყო მეთაური აი ამ სამსჯელო რაზმის, რაღაც მომენტში ალბათ შევძლებ მის ამოცნობას მისი კონფიგურაციით, ანუ მისი ასე ვთქვათ ფიზიკური მონაცემებით, რომელიც ცალსახად გამოირჩეოდა ყველა დანარჩენისგან. დეტალური გამოკითხვა ჩატარდა. ну, ჯერჯერობით საქმე აღძრული არის სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების მუხლით, თუმცა იურისტების კვალიფიკაცია არის მინიმუმ წამება და მკვლელობის მცდელობა. უნდა გადაკვალიფიცირდეს და გადაკვალიფიცირდება კიდევაც და ეს საქმე ბუნებრივია ბოლომდე იქნება ასე თქვით გამოძიებული, ოღონდ ამ ხელისუფლების მხრიდან ნაკლებად, მაგრამ საჭირო თუ გახდება ჩვენ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოში აუცილებლად ვიჩივლებთ. სამაგალითოდ შერჩეული кейსი, რომელიც უნდა გამხდარიყო ხალხისთვის და აი ამ პროტესტანტებისთვის რაღაცა დაშინების მაგალითი. თუმცა აქაც ისინი ძალიან შეცდნენ. უმრავლესობამ ეს ცემა, ეს დასჯა ძალიან სწორად შეაფასა და იმის ნაცვლად, რომ შეშინებოდა, პირიქით გაბრაზდა და პირიქით უფრო რაღაცა мотиваცია შეძინა საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს, რომ ვიბრძოლოთ ბოლომდე.